დღეს ვიგებთ მე რამდენს ბიჭო უკვე? მე 19 ბანკეტს. მე 19 ბანკეტს ვიგებთ, ხო? არა. მე 19-ია? მას სიმართლე თქვი ახლა ნუ ატრაკებ ახლა. მე 15-ს. მე 15-ია. მე 15 ბანკეტია. ეს ისე ჩავია და მე გავშავდი უკვე და ეს ისე ჩავი იყო. დავიმატე მე. მე შოკოლადის თუ აბა დღევანდელი დღეზე თუ დღეს რომელი თარიღია? დღეს არის 13 ივნისი. დღეს გვყავს სადაურები? წინუბნელები. წინუბნელები. რას იტყვი აბა რა იქნება? რამდენი ავარია იქნება ეს? მოხდება ავარია თუ არა? შეეტყობათ რომ მოვლენ ვნახოთ, გავარკვევთ მერე მაგას. აჰა. აპირებ გადაღებას? რის? გზის? ხო. გზის შენ უნდა გადაიღო. ბოდიში მოგიხდი. მოკლედ დღეს ესე იგი გვაქვს ჩვენ მე-15 ბანკეტია მართლა ხო? მე-15-ია კი. სულ ვეტყუები ხოლმე ერთხელ სიმართლე ხო გათქვენინე სიმართლე ერთხელ. არა, მე სათვალავი ამერია ძმა, მართლა არ მახსოვს რამდენია. დაახლოებით ესე მგონია 15. ხო, მეც ესე მგონია. ნახოთ აბა რა იქნება. ეხლა ვართ წმინდაზე. წმინდა მთაზე. წმინდა მთაზე ვართ. აი, ჩანს. წმინდა ანძა დაყურებს. თავზე. ანძა დაყურებს თავზე. კორინთელი ხოძე არის. დიახ, დიახ. ჯერჯერია. ჯერჯერობით ხოძზე ვარ და 2 საათის შემდეგ რა ვიქნები არ ვიცი. ცოტა კვაკლობს, მაგრამ მე არაფერი. ნახოთ რა იქნება, აბა ველოდებით სასწაულებს. ეგ არის. გემშვიდობებით, რა ვიცი, всё ეგ არის, მორჩა. თქვი რამე საბოლოოდ. საბოლოოდ არაფერი, ჯერჯერობით არ დაწყებულა სესიები და მერე ვნახოთ რა იქნება. როგორ შეგვიწყობენ ხელს და როგორ გაივლიან სწორზე. და რვიანებს არ დახაზავენ. ბიჭო, ბიჭო, ის რო აბუქსავან? რა? ფეხებით რო აბუქსავან რამე რას და ბოლი გამოადინონ ეგრე ბოლები და ეგრე ტუფლების რო ბოძრო ძირები მე რას რა შვები მე. მე მგონი შესაძლებელი არის რომ ეგეთი რაღაც მართლა მოხდეს და აუშვან ივარაუდე. დააბუქსავან იქიდან. თუ გზაში არ დაიჭირეს ვინმე უკვე. მაგიტომაც ხდება უკვე 20 წუთი დაგვიანება, შესაბამისად კიდე ალბათ 1-20 წუთი დაველოდებით და მერე ვნახოთ. მოვლენ მერე უეჭველი ჯარიმა გამოწერილი ხალხი. ეგ არის. ვიმოდევნებ. აბა ჰე თუ გადავრჩით ხვალე კაი იქნება.